Ավստրիայի մեխութե դղիա քարտվոլ ստուդենցը ձեպեն 24 წლის Անրի Լոմիձե Վենիս ունիվերսիտետში სწავლობდა. Գაუჩინარებ ამდე რამდენიმე საათით ადრე ის დეიდას ელაპარაკა, თუმცა რაიმე საეჭო გარემოებებზე არ უსაუბრია. Როგორც მისი მეგობრები ყვებიან, ლომიძე ნაქირავების ბინაში ორ უკრაინელთან ერთად ცხოვრობდა. სამძებრო ღონისძიებები ამ დრომდე მიმდინარეობს. ქართველი სტუდენტის გაუჩინარების შესახებ ინფორმირებულია საქართველოს კონსული ავსტრიაში. Ari quadri ma se ti sai sto trura metà in mano. Ավստրիայში მცხოვრებ სტუდენტს ოჯახი და ახლობლები უკვე მეხუთე დღეა უშედეგოდ ეძებენ 24 წლის ანრი ლომიძე, რომელიც ორი წელია ვენაში სწავლობს, 24 თებერვალს გაუჩინარდა. ოჯახის ინფორმაციით, ვენის უნივერსიტეტის სტუდენტი მარტო ცხოვრობდა და კონფლიქტი არავის ჰქონია. გაუჩინარებამდე რამდენიმე საათით ადრე ის დეიდას ელაპარაკა და უთხრა, რომ გამოცდებისთვის ემზადებოდა. Анри ломидзе ნამდვილად არ იყო ისეთი პიროვნება, რომ ვინმესთვის რამე კონფლიქტურ სიტუაციას შეექმნა, ან თვითონ ყოფილიყო კონფლიქტის თანამონაწილე. ყოველთვის ფიქრობდა ოჯახზე, რომელიც ახლა ამ შემთხვევაში ასე გაურკვევლობაში დაგვტოვა. მე ჩემ ძმას ბოლოს რო ველაპარაკე, ძალიან გაწონასწორებული იყო, სწავლაზე ფიქრობდა და გამოცდები უნდა ჩაებარებინა უნივერსიტეტში. Анри Ломидзе ქართველმა მეგობრებმა ბოლოს პორცელანის 30 ნომერში ნახეს. ქრონიკასთან საუბრისას სტუდენტები ყვებიან, რომ ლომიძე ნაქირავე ბინაში ორ უკრაინელთან ერთად ცხოვრობდა. მათივე ინფორმაციით გაუჩინარებული სტუდენტი კვირას დღის 12 საათზე პორცელანოიმის სტუდენტურ საცხოვრებელში მივიდა. აღელვებული იყო და ქართველ მეგობარს ეძებდა. სტუდენტურ საცხოვრებელთან მეგობრებმა ლომიძის პირადი ნივთები მოგვიანებით იპოვეს. სწორედ ამ ქუჩიდან იკარგება Анри Ломидзес კვალი. გაგიზიანებული ჩანდა ეგ უკვე აქ მოსული. ვინც შეესწრო ამ ყველაფერს და ქვევით ჩამოვიდა და ვეღარ იპოვა Анრი, წასული იყო უკვე Анრი, მარტო მისი ხურსასმენი იპოვა მანქანაზე დაგდებული. რუსულენოვან ბიჭთან ერთად ცხოვრობდა, საცხოვრებელი არ იყო, უბრალოდ ერთი დიდი სახლი იყო, სადაც ოთახებს იყოფდნენ. ის ბიჭები ხაზზე არიან, ის ბიჭები არსად არ წასულან, პოლიციაც იყო მისული. ფაქტურად არსად არ არის გამოჩენილი, გადამოწმებული იქნა ნებისმიერი პოლიცია. ციხე აი სადაც მიახლოებით შეიძლებოდა რომ ადამიანი მოხვედრილიყო. ერთი ვარიანტი ისიც არსებობს, შესაძლებელია უბრალოდ მისთვის უნდა ყოფნა და არავისთან არ გამოდის კონტაქტზე. რაღაც ეჭვი რო არსებობს, აბსოლუტურად ეჭვიც არ არსებობს, რომ აი რა უნდა ყოფილიყო. Анри Ломидзес ემიგრანტი დედაშვილის საძებნელად ავსტრიაში დღეს დილით ჩავიდა. ოჯახთან ერთად სამძებრო ღონისძიებებს ატარებენ ადგილობრივი სამართალდამცველები. ქართველი სტუდენტის გაუჩინარების შესახებ ინფორმირებულია საქართველოს კონსული ავსტრიაში. ხალხაზე შემოვიდა სატელეფონო შეტყობინება საქართველოს მოქალაქე Анри Ломидзес გაუჩინარების თაობაზე მიუმართეთ შესაბამისად სამართალდამცავ ორგანოებს. მდედრობით მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები, ცხოვრობდა ავსტრიის რესპუბლიკაში, ანუ ქალაქ ვენაში ლეგალურად, გახლდათ სტუდენტი, ეძებენ აბსოლუტურად ყველგან. ჩემი საცნობელი კვირა დღიდან, ანუ 24 თებერვლიდან გაუჩინარდა. სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს Анри Ломидзес მეგობრები და მასთან ერთად მცხოვრები ორი ახალგაზრდა. საგამოძიებო მოქმედებების შესახებ ინფორმირებულია პოლიციის ატაშეც.